ღია გაქვს ყველაფერი. კარი აიღე, რა ჩემ ფეხებად გინდოდა მაგი ქვაჯერად. მაიტა ეს კაჭკაჭი მამაწყვიტე თავიდან რა. ვაიმე გაწყენინეს არა მაგ უჯიშოება მაგადა. აი ახლა მითხარი შენა. აი ვისით აი მაგრამ შენ ხო გითხარი კაცო ხვალ ხარ ხარ მითხარი კაცო. და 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 გასაგებია უკვე ყველაფერი მიხოს ვენაცვალე. კოტა ჩინურად რატო არაფერი ისეთი არ ხდება მზია, არაფერი. Just business trust me. რა რა trust Trust me, trust me. მაზისასი რა არის რო? მაზისა შოუ. ოი აი მეტყველება როგორ არ გივარგა და ერთი შენი აქა, მეორე კიდე იმ სცენარისტისა, ვინც აი ეს სცენა დაწერა. ხო, რავი რა, ეხლა რა არ არის ეგა ჩემი საქმე, რაც გინდა ის. მე ვყავდი ბიძაჩემს გიტარისტაზე და მასწავლა გიტარაზე დაკრა ცოტა ცხენებული ის რო იყო გლაზო მანია აბა. რა იყო? გლაზო. გლაზგო, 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 გლაზგო. გლაზგო, გლაზგო. დამავტვრიე თავს. რა საკეთებ ბიჭო? რავი ბიჭო, გულს დაგაჟდა და. მოიდაო, სანამ ყველს არ გამავჭრი, არ გააჩენებ. ექთერა ბაბო. შენ მართლა ხო არ მიდიხარ იმ მკითხავთან, ჰა? უიმე, მკითხავთანა რა ჯანდაბა მინდა შვილო შარა ფეხმძგობელა აკეთებ. გაიღვიძე, მე არა უნდა. მას შვილიშვილი სად იცი როგორ ჯუნჯუნით როგორ არა? ჯუნჯუნით. გაიღვიძე, განო. შვილიშვილი სად იცი ჯუნჯუნით როგორ არა? მოკლავ ბიჭო, აი კაც! მალად. რა სამჩივი ეგ რა ლაპარაკია? არა არა გურულია ეს გურული ხო და რა გითხრა იცი რა გინდაო არაო არაო ხო. იო? არაო არაო არაფერიო რა. პეპლები არა ტარაკანები. ჰა, ბევრს ნუ ლაპა. ძაღლივითა უყეფავ სულ. ბაბაჩემსაც ხო არ შემოუვლია რა. მე და აი მას რო კაცი გაიმაძავს, აი იმას ეხლა კაცი რო გამასწორებს. რაფერ შემოტრიალებული და ხო, რავი გაიქდი, რავი. ვაუ! შენ იმას რო ვაკეთებ მე იცი? აუ, ყავი. დიდი მითხარი ტვიო. 11. ეხლა რო გააკეთე, მერე აღარ იცი რა უნდა ქნა და წვალობ, გესმის და გეჭიროს ხელი ბოლომდე გააჩერე რო არ გაუშვა და გაიწი ბიჭო ხელი. წავედი მე, აღარ უნდა. არაფერი აღარ ვთქვა? არა, გითხარი რაც უნდა. ესე არა. კარგი გაქვთ და დაწყდით გასაგებია კი ბატონო. შევტამდით. ხო რა, ჯერჯერობით ეგრეა. მოიცა, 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 მოიცა. არ გინდა აბა იმაზე და შენ ქვემოთ ხო. ერთი უყურე როგორ დამშობიარები ჭიყვივით იყურება. ხო. გეგონება ამიძაღებული არ არის იმა. აბა, აბა. ეგე იცი შენ აპოსი რას გიზამს, ჰა? ეგე, ე თათა თუთაჩხია რო არის, აგე ვირთხები როა, აი ეგრე კასპიაში შეგზამს..